მეგობრებო, გამარჯობა. მე ვარ სანდრო და ეხლა გადავიღე Minecraft-ზე ვიდეოს რაღაც მაგარს, რაც იქნება ძალიან მაგარი. და რას გადავიღებთ? და ვნახოთ. დავუცოთ აბა. ესე ვიყოთ? კი, არა. პარკური უნდა გაიარო? გასაჯობია პარკური. ეს ვინ აჯანყდა? შენ ვილიჯერ ვინ ხარ? არ მოკლა. მგონი ეს პარკურს წერს თუ რაღაცას. რა თუ ჩავარდი. ვერ უნდა გამოყვეს. პირველივეზე ჩავარდი. ანუ არა. არა და ეს ჩავარდი. ჩექპოინტია. ეს მე ხო ჩექპოინტი. ესე. აა უნდა და ასეთი ნუბი რა ვარ. ხო. მაგარი პრო. ნუ კრე სანდრო მაგარი პროა. 10 ჯერ წავიდა. ნუ მარტივ. ო აგერ? ხო თქვი რა. აგერ ჩექპოინტი. ჩექპოინტი. ბიშენი ჩავარდი რა. საიმეა კიდევ. რატო ვხტები ეს? ბოლო კიდევ კაი შქონდა ჩავ. პირდაპირვე ემაზე რო გადავხდი მაღლა აფრინდი, მაღლა. რო ვერ ავფრინდები არ მაქვს, არ ვარ გრადუსში. რატომ უნდა ვუფრინდე? არა. მთები ერთ ჩექპოინტზე მაინც მოვკვდი. გადავხდი ეგრე. პირდაპირ ჩავარდი რა მაგარი ვარ. უსნო რთულებია ხო? რა თქმა უნდა ძმა. მეგობრებო, თქვენც თუ გინდათ ეს პარკური ჩაყაროთ, როგორც გასწავლეთ, ამის უკანა ვიდეო რო დავდე. ამის უკანა ვიდეო რო დავდე იმაზე, მოდების ჩაყარაზე, მაქედან გადმოიწერეთ, თუ ვერ გააკეთეთ ან ქენით რამე, დამიწერეთ კომენტარებში. ისიც დაწერეთ, რა დავიწერო YouTube-ზე, სანდრო გეიმსი თუ მაინკრაფტერ გეიმერი. ხო, მაინკრაფტერ გეიმერი. მეგობრებო, მაინკრაფტერ გეიმერი დაწერეთ. ჩემ ძმებს უნდათ რომ მაინკრაფტერ გეიმერი დავიწერო. არა, პირიქით ისა, სანდრო გეიმსი. ეგ ანდრიას უნდა ჩემ მეორე ძმა. მე რა, აი ეს უნდა გავიარო. ო ეგრე. ეგრე. პარკურებს. ეგერ, მეტი. შენ ხო იცი რომ მე პარკურებს ვერ ვევლი. აჰა, შემე. ეგრე. ესე? შვებ. ესე? მოდი კიდევ ესე. კიდევ და ჰოპა! ეგრე გავიარე მეგობრებო. გიდი აი ეგრე. შეგიძლია უსო. ოჩი ესე. ნა გადავრჩე. გადავრჩე. კიდევ ავიღე. ჩექპოინტი ნუ კრე კიდევ არისო. მეგობრებო, გავქენი ერთი რა. კიდე მოიგო, მაგრამ ვერ გაიარა. ეხლა მე კიდევ კაი შართული მქონდა. ხო. აუ გავიდა ეს ბიჭო, აი მაგ ამას მე ვერ ვლახავ და შენ იმას ქენი მოპარე? ესე? მიდი? ბიჭო ვერა კეკავს ეგრევე. არა ბოლო აი ესე ვისო. არა არა არ დგას, რა ნუბი ვარ. ესე? ესე? არა. ეს გადავრჩე. მეორე ძალიან რთულია ჩემთვის. თქვენ თუ გაივლით დაწერეთ კომენტარში. ამა იცი ჩაკეტა ბიჭო, ეს ეგრევე ჩაკეტა იმენა. ეს მოდი როგორც ჩართოთ, თუ გინდა მაგასაც გასწავლით. ან YouTube არხი როგორც შექმნათ. რაც და ბევრი რამ ვიცი. მაგარი რაღაცები მოიპარე. Minecraft-ში რაღაცეები რომ მაქვს დაყენებული, მაგეები შემიძლია გასწავლოთ. ამდენი დავდივარ და შორი იყო. ესე? ეს გამიჭედა. ესე. ჯობია აი ესე გავიარო. მაგრამ ეს რთული არის მაგალითად. ეს ასე რთული რა გახდა რა. ესე მოდი. აგერ! კიდევ ერთი ჩექპოინტი. ჯუმერა იტირეს. მოდი. ჩავარდი ერთი. არ და ძალიან მარტივია ესა. ეხა უყურე. შეხე. აგერ, კიდევ. აუ ეს პარკური ვიცი, ეხლა გავივლი. ეს მიყვარს. ეგ კიბეებზეა მეგობრებო და უსმენო შენ ისევე როგორ ივლი მაგ კიბეებს? მარტივია, ამას გამოცდილი ვარ. 10 ჯერ გამიკეთებია. ნუ გამიკეთე მე. ოღონდ ეხლა არა, მე მოროთა მოადა. აი ეგრე კიდევ ეგრე? ჩექპოინტი. მოდი. ამაში ერთი ჩავარდი. აგერ. ჩავარდი. მოდი ამას მეგობრებო ბოლომდე არ გადავიღებ. ამის გაგრძელება თუ გინდათ, მეორე ნაწილი ამ პარკურის, დავდებ რავი სადღაც 27-ზე ვართ და 30 ამის გაგრძელება. ესე გადავრჩე. ესე. ეს კიდევ ერთ ჩექპოინტი, სანდრო. ჩექპოინტი აიღე მაგაზე. მეგობრებო, ჯერჯერობით კარგად მივდივართ. კიდე კაი ისა რომ მე არ გადაგავ. აი აი იქ ერთ ჩექპოინტს ახლა. ესე? ესე? კიდე უკვე. რატო არ ჩავ? აუ რა დე. გადავრჩე. მიდი? მაქვს ჩემი სკინი მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში მაგარი სკინია თუ არა. გავიარე, აი იქეთ ვართ. ლურჯებზე ვიხტუნ, რო პირდაპირ. ესე გადაიწევა მეგობრებო ვიდეოს ბოლომდე იმედია და ეხლა წავიდეთ. ესე. მოდი? მეგობრებო, კარგად ეგრე? ჩექპოინტი. აი ეგრე? მიდი? აგერ. ჩექპოინტი. თუ გინდათ რაღაც მოდებს ჩავტვირთავ და შევაფასებ 10-დან 0-დან 10-მდე რამდენად კარგია ეგ მოდი. 10-დან 10. 0-დან 10-მდე შევაფასებ რამდენად კარგია მოდები. აი, შეხე უნდა გავიარე. ო. ე, what the? ე, what the fuck, არ გადა ეგრე? მიდი? მიდი? გერვე. ვარდი. ესე? დაბლა უნდა გამხდარიყავი. ესე ჩავიდეთ და დაბლ ჯამპს ვაკეთებდი რა. გადავრჩი და აგე, მეგობრებო, ვინც არ ჯერ ტელეფონში ვთამაშობ. და კომპიუტერი აქვს დიდი ოღონდ პერსონალურები ხო იცით? ჩემ ძმას, ანდრიას. და მაგაში მარტივი აქაც მაგაში რთულია. უნდა YouTube-ის დაწყება, მაგრამ არ იცის როგორ უნდა გააკეთოს YouTube-ის არხი. მე რავი, აი ეს მობიზენიდან შევიხდე მენი. Play Store-დან განვწერ და ვაკეთებ რაღაც ვიდეოებს. მოდი, გადახტი. აგერ. ნუ კრი, მოდი და ნახე. არა ჩავარდი. რა ყველაფერი კაია რა ჩექპოინტის და ისა პარკურები, სანდრო ყველაფერი მე არც ისე ბევრ დროიან ვიდეოს დავდებ, რათა ზოგს არ უყვარს ისინი რომ დიდხნიანია და. არ უყურებს დიდ ხნიანს და ამიტომაც ცოტა ხნიანი დავდო. ბიჭო, აქ რა არ მოდი, მოდი, აი ეგერ. ნუ გავაკეთე. რა ვიცი მე რაღაც ვქენი. ეგერ. აგერ. აგერ. ესე. ეს გამოვიდა. მიდი. ესე. დი. ესე. აგერ. ნუკრი მოდი ნახე სანამ მთლიანი პარკური რა. მეგობრებო, მთლიანი პარკური გავიარე. მიდი, არა. კიდო კაი. და ვერ გადავხდი რა. აა ვერ გავიარე ერთი რა. დი, ასე და ეს ჩავიწოთ, გავიწოთ და გა. აგერ მე ვერ გადავხდი ესე. აი ესე უნდა ვცადო. ბიჭო ეს. ესე. ვერა რა. რა ძმა მეგობრ ძალიან რთულია დაბლა კომან ბლოკია თუ რა არის ასეთი. ჯერჯერობით შეხე რამდენივე აქვს გასავლელი. ამას მგონი დავყოფ სამ ნაწილად. ჯერჯერობით მე რამდენი ჩექპოინტზე ვარ ეგ აიწეროს. უ ესე. მეგო ძალიან რთულია რა. არა, იცი, მოდი, ცოტა ვუპირკოთ. მოდი, მოდი, მოდი. გოლემი. ეს მოდი თუ გინდათ. გადადით ჩემ არხზე და უყურეთ აი იმ ვიდეოს, რომ სადაც გასწავლეთ იმის და როგორ შევქმნათ ისინი მოდები მაინკრაფტში. და მაგას უყურეთ და გაიგებთ ბოლომდე. ო ესე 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 გადავრჩე ეს უ ესე ესე აგერ აგერ. პაუ დაბლ ჯამპი გავაკეთე. ეხა უყურე. ბიჭო, მაშინ სხვადასხვა ადგილებზე ისაუქრათ. ესე მიდი. ე ზევ დამკუთლებზე მეთქი ჩავარდები რო გადავხტეო და არ ჩავარდნილი ვარ. გვერდივრად გადავხტი და იმიტომ ჩავარდი. არა. აგერ. აგერ, მიდი აგერ. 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 უ, სად გადავრჩი? ხო. აგერ, მიდი, აგერ. მეგობრებო, ისევ ჩავარდა. ლაზარას ოჯახი. მიდი. აი, კიდევ ჩავარდი. აი რომ გოლემი გავუქნათ. აი რომ გოლემი რის ეშინია? რის ეშინია? მოდი მაგარი ვიდეო მოვიკითხე, აი რომ გოლემის სასიყვარულო. მოდი, დამეხმარე. ისევ ამ ჯერჯერებიდან ჯობია გავიარე. ეცი, რა მოხდა? მიდი. მიდი. მეგობრებო. მიდი. მეგობრებო. არა! სანდრო ადრე პარკური უნდა გაიაროს, ოღონდ მე ისა ვიდეოსაც იღებ. არა, მიდი, მიდი. მაგრამ ერთი ჯერ ჩავარდი. მეგობრებო. აი, თქვენთან მაგ ერთი. ამასაც გავივლი და დავასრულებ ვიდეოს. კაი, აგერ, შემდეგ ნაწილს ამისას გადავიღებ 30 გამომწერზე. აპა. ნახვამდის.